არქიმანდრიტი გიორგი კაფსანის, ღირსი გრიგოლის, ათონის მთის სავანის წინამძღვარი, გზა სიწმინდისაკენ, ქრისტეს ჯვარი და მისი მნიშვნელობა ჩვენს ცხოვრებაში, პატიოსანი ჯვრის ძალა. პატიოსანი ჯვრის ძალა და მადლი მდგომარეობს არა მის ფორმაში, არამედ იმაში, რომ ის ქრისტეს ჯვარია, იარაღი, რომლის მეშვეობითაც ქრისტემ სამყარო იხსნა. ჯვარი არის სამსხვერპლო, რომელზეც ქრისტემ, როგორც შემწირველმა, მსხვერპლად შესწირა საკუთარი თავი, როგორც მსხვერპლი მთელი სამყაროსათვის. მთელი ის წარმოცალიერება, სიგლახაკე, დამცირება, ტანჯვა, ტკივილები, სიკვდილი, რაც ქრისტემ თავს იდო ჩვენთვის, უმწვერვალეს საზომს აღწევს ჯვარზე. ჯვარზე განიცადა უმძიმესი ტკივილები და უზომო დამცირება ჩვენთვის. ცოდვისა და სჯულის წყევლისაგან ჩვენი გამოხსნისათვის ქრისტეს წყევლას დაექვემდებარა. მთელი მისი საქმე, მთელი მისი კაცთმოყვარება აისახება მის ჯვარზე. როგორც წმინდა გრიგოლ პალამა ამბობს, როდესაც მავანმა ერთ-ერთ ღმერთ შემოსილ მამას კითხა, სწამდა თუ არა ჯვარცმულისა, მან უპასუხა: დიახ, სწამს მისი, ვინ ჯვარს აცვა ცოდო. ღმერთკაცმა ქრისტემ იქმნა რა იგი მორჩილ ვიდრე სიკვდილამდე, თანად ჯვარცმით სიკვდილამდე, ჯვარზე განაქარვა ადამიანთა თავისუფლების ტრაგედია, რომელიც პირველქმნულთა ურჩობით იყო გამოწვეული და ისევ მიმართა ჩვენი თავისუფლება შემოქმედისაგან, წმინდა სამებისაგან. ჯვარზე ქრისტემ ძლია სიკვდილს, სიკვდილითა სიკვდილისა დამთრგუნელი, გაითავისარა ჩვენი სიკვდილი და თავისი აღდგომით მოგვანიჭა სიცოცხლე და უხრწნელება. ჯვრის მიერ ქრისტემ შეგვარიგა მამა ღმერთთან და მოგვანიჭა ცოდვათა მოტევება. ჯვარზე მან ყველაზე სარწმუნო გზით დაამტკიცა, რომ უზომოდ ვუყვარ ვართ. მაშინაც კი, როცა მას ჯვარზე ვაკრავთ, ჯვრის მიერ შეკვრიბა მანამდე გაბნეული ღვთისშვილები და გაგვაერთიანა ერთ სხეულში. დაარღვია გაუვალი ზღუდე, რომელიც ღმერთსა და მოყვას გვაშორებდა და შექმნა საკუთარ თავში ახალი ადამიანი. ჯვარზე ქრისტემ განწმინდა ზეცა, ჰაერი და მიწა, რადგან ჯვარს ეცვა ზეცის ქვემოთ, ამაღლებული ქმნა ჰაერში და მიწაზე წვეთავდა მისი ყოვლადწმინდა სისხლი. ჯვარზე ქრისტემ გაიღო საერთო მსხვერპლი მთელი დედამიწისათვის და მთელი კაცობრივ ბუნებას მოუტანა საერთო განწმენდა, ამიტომაც ევნო ქალაქის გარეთ და სოლომონის ტაძრის მიღმა, როგორც ღვთის მეტყველებს წმინდა იოანე ოქროპირი. ჯვარზე ქრისტემ თავისი სიმდაბლით აღსავსე ამაღლებით აღამაღლა ჩვენი ბუნებაც, რომელიც სრუ ამაღლებითა და ამაოზვაობით ჯოჯოხეთამდე იყო დანთქმული. ჯვარზე ქრისტემ ნათლათ აჩვენა, რომ ეს ქვეყანა წარმოადგენს არა საბოლოო სინამდვილეს, არამედ მასთან მისასვლელ გზას. თუ კი ვიღვაწებთ ამ ქვეყნად და ჩვენი ეგოიზმს ჯვარზე გავაკრავთ, ასე აღადგინა მან ამასოფლის ნამდვილი მნიშვნელობა. ჯვარზე ქრისტემ გამოაშკარავა საკუთარი თავი, როგორც ერთადერთი კეთილის მყოფელი და მაცხოვარი, მთელი სამყაროს მხსნელი და ცხოვრების მომცემელი, და საბოლოოდ განაქარვა ეშმაკის საქმე, მისი სივერაგე და მზაკრობა, მისი საცდურები, ძალა და ხელმწიფება ადამიანებს. ამიტომაც ეშმაკი ზრწის და ეშინის, რამე თუ ვერ ვიტვირთავს ხილვად ძლიერებას ამისა. ჩვენ კი ეკლესიასთან ერთად ვგალობთ: ჯვარცმა თავს იდო ჩვენთვის, რათა ჩვენ მოტევება მოგმადლო. ლახვრითა განიგმირე და წყარო ცხოვრებისა მომეთ ჩვენ, სამშვლითა გამშვალულ იქმენ, რათა ვნებითა უვნებლობა მომცე. ამისთვისა გადიდებ და გიგალობ, ქრისტე მაცხოვარ, დიდება ჯვარცმასა და ვნებასა შენს. უფლის ჯვარზე სიკვდილი ცხოველს მყოფელი და გამომხსნელია, გვანიჭებს სიცოცხლესა და ხსნას. ხსნა.